ჩინეთში ახალი სამზე სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად გამარჯობა შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის საკუთარ ვებგვერდზე ტრაფიკინგის შესახებ 2012 წლის ანდარიშს აქვეყნებს. 196 ქვეყანას შორის საქართველოც მოხვდა ანდარიშის მიხედვით. საქართველო არის ქალების სექსუალური ტრაფიკინგის და კაცების და ქალების იძულებითი სამუშაოს განმახორციელებელი ქვეყანაც წყაროც და ტრანზიტით. ანდარიშის მიხედვით ქალები და გოგონების სექსუალური ტრაფიკინგის მსხვერპლნი არიან როგორც თავად ქვეყანაში, ასევე თურქეთსა და არაბეთის გაერთიანებულ საემიროებში. ასევე იყო შემთხვევები, როდესაც საქართველოში უზბეკეთიდან და შესაძლოა სხვა ქვეყნებიდანაც ჩამოყვანილი გოგონები იძულებით პროსტიტუციაში ჩააბეს, კერძოდ საუნებში, სტრიპტის კლუბებსა და სასტუმროებში. ქართველები იძულებითი მუშაობის მსხვერპლი არიან რუსეთში, თურქეთსა და სხვა ქვეყნებში. შეერთებული შტატები საქართველოს მთავრობას რეკომენდაციას აძლევს მოხდეს დაკონტროლება საზღვრებზე. გამოიძიონ და დაისაჯონ ის პირები, ვინც ტრაფიკინგს ახორციელებს. შეერთებული შტატების დეპარტამენტის ანგარიშის გამოქვეყნებამდე მეცხრე არ ხმა ტრაფიკინგის თემაზე ვრცელი რეპორტაჟი მოამზადა. ნახეთ კიდევ ერთხელ, ვინ ხსნის ათეულობით უკანონო საროსტიპოს აჭარის ზღვისპირეთში. რომ არ მოხდეს, მე მაგ ხალხს არ შეუშვებ სახლში 100 წელი. გონიოს მცხოვრებლები პროსტიტუციის ფაქტებზე საუბრობენ. ყვებიან, რომ ბათუმის ზღვისპირას ოლში თურქეთის მოქალაქეებს ათობით სახლი აქვთ ნახირავები, სადაც აზიიდან ჩამოყვანილ ქალბატონებს ამუშავებენ. მე რა ხდება, მე არ მაინდა არც ვკითხულობ. ახლა უკეთესად იცით რა იქ და არ ქსიამოვნებს. ჩვენ ახლა ამ ხნის ქალებს ქსიამოვნებს მაგის ხმაური და მაგის მუსიკები და ტაქსების სირბილი. როგორც ადგილობრივები ამბობენ, მარტო გონიოში რამდენიმე ასეული სექს მუშაკია, ძირითადად უზბეკი ქალბატონები. ახობით 500 ქალია აქ. შეიძლება 400 იყოს შეიძლება. სექს მუშაკი. ანუ შეიძლება იყოს მომენტი, რომ ჩამოვიდეს ერთი 50 ერთად ვთქვათ, ერთი კვირით ან 100 მერე წავიდნენ და ასე გზანდნენ. ქართველები არიან, შეიძლება იყოს ერთი 10-15%. პარლამენტის საბჭოს მიმართაც, ანუ მოტრიალდა ეს საქმე, ისე მოვიდა გონიოს განყოფილებაში. ხოდა მე პრეზიდენტ სახელზე რომ დავწერე ტექსტი, მიუხედავად ამისა, მაინც კიდევ მოტრიალდა ეს ჩვენი დაწერილი საათხოვნა, ისე გონიოში მოვიდა და ანუ ჩამოგვიყალიბდა ასეთი ის, რომ ანუ ამას არაფერი არ ეშველება. გონიოში ერთ-ერთ ნაკირევებს სახლში რამდენიმე კვირის წინ გაურკვეველ ვითარებაში ახალგაზრდა უზბეკი გოგონა ჩამოხრჩვალი იბობეს. ბინა თურქეთის მოქალაქეს ჰქონდა ნაკირევები. საქმეზე გამოძიება მიმდინარეობს. თავი ჩამოიხრჩო გოგონა. როგორ ჩამოიხრჩო? რა ჩამოიხრჩო ეს მე არ. ნაკირევები ჰქონდა თქვენ სახლში? ხო, ხო, ჩემი შვილის სახლში ნაკირევები. სულ უზბეკები იყვნენ. ჩვენ არაფერ კონტაქტში არ ვიყავით. მათ ვინ მოყავდა, ვინ მიყავდა, რას აკეთებდა, რას ჩვენ სულ საერთო არ გქონდა მათ. ძიება დაწყებული, ყველაფერი ჩატარდა. ყველაფერი გაკეთებული ამ საქმეზე, რა ჩვენი დამთავრდება. ანუ სავარაუდოდ თვითკოვების ფაქტია, სამართლის საქმე აღძრული, ხო? რატომ არ ინტერესდება ხელისუფლება ზღვისპირა კურორტზე პროსტიტუციის ფაქტებით და რატომ ხუჭავენ თვალს შესაბამისი ორგანოები, ადგილობრივები პირად საუბარში ამბობენ, რომ მათ ამ ყველაფერზე ლაპარაკი აკრძალული აქვს. ვიცინა ივანიშვილის წინააღმდეგ ჯარემის გადაუხდელობის გამოიძულებითი აღსრულების პროცედურები იწყება. აღსრულების ეროვნულ ბიუროში თბილისის სააპელაციო სასამართლოს მიერ გაცემული ორი სააღსრულებლო ფურცელი უკვე შევიდა. სააღსრულებლო ორგანოში განმარტავენ, რომ პირველ ეტაპზე ივანიშვილს დააფრთხილებენ 7 დღის ვადაში მოახდინოს გადაწყვეტილების ნებაყოფელობით შესრულება, რომლის დასრულების შემდეგ იწყება იძულებით აღსრულების კონკრეტული პროცედურები. ივანიშვილს სასამართლოს მიერ დაკისრებული ჯარემის გადასახდელად ბადა გუშინა მოეწურა თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით ივანიშვილი ჯამში 74.325.075 ლარით დაჯარიმდა. სახალხო კრების წარმომადგენლებს ლუკა კურტანიძე, სოსო ჯაჭვლიანს, დია ბურჯანაძეს და ნონა გაფრინდაშვილს ქართული ოცნების ლიდერ ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრას ურთ. კურტანიძის განცხადებით საარჩევნო და ქართული ოცნებისა და სახალხო კრების თანამშრომლობის კონკრეტული ფორმატი პირადად ივანიშვილთან შეხვედრაზე უნდა გადაწყდეს. მისივე განმარტებით პირადად მზადა ქართულ ოცნებასთან ნებისმიერ ფორმატში თანამშრომლობისთვის, მათ შორის საჭიროების შემთხვევაში მაჟორიტარ კანდიდატათა ციყაროს ტენჭით უკიეს ქვეყანას დაჭირდება. თავის მხრივ კოალიცია ქართული ოცნებას მზადყოფნას გამოთქვამ სურვილის შემთხვევაში. მატერიდებიდან სახალხო კრების წარმომადგენლებმა კურტანიძემ და ჯაჭვლიანმა კენჭი მაჟორიტარ კანდიდატებად იყარონ. მეცხრე არს უკვე დაუდასტურეს ის ფაქტი, რომ რუსთავის სკოლის დირექტორები ჩაქვში არანაირ ტრენინგსა თუ სემინარზე არ იმყოფებიან. სავარაუდოდ ისინი სასტუმრო ოაზისში დასასვენებლად და წინასაარჩევნოდ ინსტრუქციების მისაღებად არიან ჩასული. ამას შესაძლოა დამამძიმებელ გარემოებად დაემატოს ფრაქცია. ნაციონალური მოძრაობის რუსთავის თავმჯდომარის განცხადებაც ის ამბობს, რომ რუსთავიდან ჩაქვში დიდი ავტობუსით ჩაყვანილი ადამიანები ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები არიან. რამდენად იკვეთება დანაშაულის დეტალები და მოდის თუ არა წინააღმდეგობაში ეს ყველაფერი საარჩევნო კოდერსთან პირდაპირ ეთერში იმედა დარსალიას ობრებს ის დღეს დეტალებს არკვევს. იმედა, გამარჯობა.
სოფო ბართალია, მეცხრე ჟურნალისტებს ჩარჩში უკვე დაუდასტურეს, რომ სასტუმროში, სადაც რუსთავის საჯარო სკოლების დირექტორები უკვე მეორე დღეა იმყოფებიან, არ მიმდინარეობს არანაირი სემინარი და ისინი უბრალოდ ექსკურსიაზე არიან. ერთი უბრალო მიზეზის გამო ამ სასტუმროში საკონფერენციო დარბაზი რემონტშია. იმასთან, რომ ეს დირექტორები აჭარაში ექსკურსიაზე არიან, თავად რუსთავის სკოლებში პედაგოგები ადასტურებენ. ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ თანხა პარტიამ გაიღო. სავარაუდოდ ამ ფაქტით კონტროლის პალატა უნდა დაინტერესდეს. შეუძლებელია, იმიტომ რომ არ გვინდა ჯერჯერობით ეს რო კონფერენცია ჩატარდეს. სარემონტო სამუშაოები მიდის რაღაცა და ჯერჯერობით არ ვაპირებთ ამას, თქვია. რაღაცა ტელეკომპანიის შემოყვანა და ეს მოხდეს ტელევიზორში. ანუ საკონფერენციო დარბაზიც მიმდინარეობს სარემონტო სამუშაოები. სამუშაოები ხარ, არაფერი არ მაგმერია. სემინარი არ მიმდინარეობს? არა, ვიტყვი. არაფერი მაგმერია. რემონტი მიდის ჯერჯერობით რა. სარემონტოს იერია. ფასადებია ვიცით ამის შესახებ, მაგრამ ჩვენ მივდივართ გვინდა რომ გავიაროთ. რატო არ შეიძლება ვერ გავიდე? არ ვიცი. ესდებით ესე არ ვითხრეს ჩვენ და დანარჩენი არ ვიცი. არა, დიდი ხანია რა. დიდი ხანია. კერძოა სასტუმრო, შენებლები ბლომადარიან და რავი, რამე არ დაიკარგოს რაღაცა. მოდით კიდევ ერთხელ ვნახოთ კადრები, რომელიც მეცხრე არხის აჭარის ბიურო ჟურნალისტებმა გუშინ გადაიღეს ჩარკში. ამ ავტობუსით, რომელსაც თქვენ ახლა კადრში ხედავთ, რუსთავის საჯარო სკოლების დირექტორები ჩაიყვანეს და სასტუმროში დააბინავეს. რუსთავის ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარემ კი გვითხრა, რომ ეს დირექტორები ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები არიან. ან გურანდას ნახვა მინდოდა. ხალხური გურანდა არ არის. სად არის ხო? ტრენინგზეა. რა ტრენინგზეა რო? ანუ რა ვიცი მე დავაბარა რომ ტრენინგზეა და ზუსტად არ ვიცი. გარჯობა, დირექტორი მინდა ხალხური ერმა. დირექტორი არ გახო ჩემი ჩავიდა. სად არის საუბარი მინდოდა. ჩემებიდან დებეთი პოსტა. გამარჯობა. საიდან? მეცხრე არხიდან. ხო, არ დირექტორია? სად არის? იმიტომ რომ მე მამაკავს თუდეთ და შეუძლებს და წასული. გამარჯობა, კაპიტანინას ნახვა გვინდა. კაპიტანინო გასულია საქმეზე. სად არის? გვინდა დღეს იქნება? ცოტა მოგვიანებით. მაინც როდის რო? საქმეზეა გასული და გამარჯობა, ბატონ გიორგის ნახვა გვინდა. ბატონ გიორგი, საქმე ნატილი არ გეთქო? ველოდი, აი ხალხო, დაგიერე. აი ამის გაეშე, რა ხო? რა ქარიან ის ადამიანები, ვინც არიან პარტიის აქტივისტები? არის, არის ხალხი ბატონი. სად არის? რა ექსკურსიაზე? სად არის და აი კონკრეტულად ახლა ეს ამწუთას არ ვიცი. ბავშვებს გაყვათ? არა, არა, ბავშვებს არა, დირექტორები. აი, დირექტორები, როდის ჩამოვა რომ რა შეხვედრა მინდა და. ხო, უკვე უნდა იყოს წესით. ახალი კი 2 დღემდე არის ნიგერი. 2 დღემდე არის, ხო, ხო. მიძახდი. სემინარზე არ არის დირექტორი. როდის კი ბატონო, მაგრამ როდის ჩამოვა შეხვედრა მინდა. კი ბატონო, ის გავიგეთ დირექციას. ჩვენ ახლა რუსთავში რესურს ცენტრის შენობასთან მიმყოფებით, სადაც კომენტარს ამ თემაზე არაკეთებენ. ერთი სიტყვით, რესურს ცენტრში ამბობენ, რომ სკოლის დირექტორები ადგილზე არიან, თუმცა სკოლის პედაგოგები არ ვიდასტურებენ, რომ დირექტორები ექსკურსიაზე იმყოფებიან. ფაქტია, რომ რუსთავის საჯარო სკოლების დირექტორები მეცხრე არხმა ნაციონალური მოძრაობის წევრებთან ერთად ჩაქვში აღმოაჩინა. როდის ჩამოდის რომ აი ჩვენ ამ თემას უნდა მოგვიანებით საღამოს 6 საათზე დაუბრუნდებით. და ცვიცი კონტროლის პალატასთან ცდილობდი დაკავშირებას ამ თემასთან დაკავშირებით. რა კომენტარი გააკეთეს მათ? ჯერჯერობით კონტროლის პალატასთან ვერ ხერხდება დაკავშირება. დიდი მადლობა, ეს იყო იმედა დარსალია თემის დეტალებით ჩვენ მომდევნო გამოშვებებში.
თემის დეტალებს მიუბრუნდები. თვითმკვლელობის მცდელობას საქართველოს ბანკის წინ დია ხამაშურიძეს. საქართველოს ბანკისგან სესხი 1.300.000 ლარი ჰქონდა აღებული, 1.200.000 მან უკვე გადაიხადა ლეიბორისტულმა პარტიამ და დია ხამაშურიძის ოჯახის წევრებმა საქართველოს ბანკის ცენტრალური ოფისის წინ აქცია გამართეს და ვალის გადავადება მოითხოვეს. მათი განცხადებით ბანკმა უკვე მიითვისა მათი ბინები თბილისსა და ქუთაისში, ასევე ის ფართები, რომლის გამოც სესხი ჰქონდათ გამოტანილი. ბანკის ვალი ხამაშურიძეების ოჯახს თითქმის დაფარული აქვს. სააკაშვილის კონტროლქვეშ მყოფი ბანკები, აი ერთ-ერთი საქართველოს ბანკია, რომლის ხელმძღვანელიც არის ქვეყნის პრემიერის ძმა, ბატონი გილაური. სულს ხდის საქართველოს მოსახლეობას თავისი ყაჩაღობით, რეკეტით, მევახშეობით. ფაქტიურად ადამიანებს გამოტანილი კრედიტი დახურული აქვთ, მაგრამ მაინც მთლიანად ანგარიშობენ კრედიტს. წაართვის ყველაფერი, სახლი, კარი, ის ქონება, რომლისთვისაც გამოიტანეს კრედიტი. ყველა ქონება ქუთაისში მდებარეობს, ქალაქის ცენტრალური ადგილებს ყველა. ქუთაისში თავის მხრივ რომ შენება ის ქონებები, ჩემი გაკეთებული გარემონტებული ქონებები, ერთ ბინა მქონდა თბილისში, ორი ბინა უკეთებს გაერთიანებული, მე და მაგარ იპოთეკით ატვირთული იყო. ოთხი ქონება გაცხრისებული მაქვს, თანხა შეტანილია ბანკში, სამი აქედან ბანკს გადაუფორმე და შემდეგ შეიტანეს აღსრულებაში. ყოველი საცხოვრებელი სახლის გარეშე, ჩემი მეგობრის პარტიდან, რომელიც გავყიდე, იპოთეკით ატვირთული გაიგდა, მაძებდა რომ კრედიტი, თანხას მაძებდა რომ კრედიტი არ დამრღვეულდა. რაც ყველა საშუალება, ყველა იგი, ვინცაც ჩემი მეგობრები არიან, მის მეხმარებები ამ კრედიტის დაფარვაში. ხელისუფლება კახიტალაძის მიმართ ჩაუპიარ საგორებს. ტელეკომპანია რუსთავი ორმა გაავრცელა ინფორმაცია, რომ კახიტალაძე მილანში იმყოფებოდა, სადაც ის ქართველ კანონიერ ქურდებს შეხვდა. იტალიაში გარიგებულ მატჩებთან დაკავშირებით დაწყებული საფეხბურთო სკანდალის შემდეგ, სადაც ტალაძის სახელიც ფიგურირებდა, არაერთი ინფორმაცია გავრცელდა, მათ შორის სატელეფონო ჩანაწერი, სადაც მასალის ავტორების მტკიცებით ტალაძე ნარკოდილერს ესაუბრებოდა. რამდენიმე დღის წინ სოციალურ ქსელში ყოფილმა ფეხბურთელმა თავად გაავრცელა განცხადება, სადაც ის ამბობს, რომ ხელისუფლება შავი პიარის ახალი ტალღის აგორებას გეგმავს და ამისთვის იტალიაში შინაგან საქმეთა სამინისტროს თავისი წარმომადგენელი ჰყავდა მივლინებული. ტალაძე განცხადებაში აღნიშნავს, რომ ხელისუფლების მცდელობა უშედეგოა, რადგან მას სუფთა წარსული აქვს. ეს თემა არასერიოზული თემაა, როგორ შეიძლება სერიოზული კომენტარი გავაკეთო? როგორ შეიძლება ხა კახიტალაძე რაღაც შავ სამყაროსთან კავშირში ხა ყველა გაიხსენოს მისი წარსული, როგორი ტრაგიკული წარსული ჰქონდა ამ ადამიანს მის მასთან მიმართებაში და ცოტა სერიოზულად მიოდნენ თემებს. არ შეიძლება ესე რომ კახიტალაძე ყველაფერში იქნა დადანაშაულებული და ამ დროს არც იტალიის პროკურატურა კითხავდეს, არც საქართველოს პროკურატურა. გორის რამგეობამ ქალაქის ცენტრში მდებარე ოლიმპიური კედელი დაანგრია. მოსახლეობის განცხადებით მის ნაცვლად ბავშვთა ცენტრი შენდება, თუმცა ობიექტზე მომუშავე მუშებმა არ იციან მისი დაქირავებული არიან და რას აშენებენ. კედელი გასულ წელს შიდა ქართლის გუბერნატორმა ზურაბ არსოშვილმა ააშენა, გვერდიგვერდ ქართულ და ინგლისურ ენებზე. საქართველოს ყველა ოლიმპიური ჩემპიონის სახელი და გვარი იყო მითითებული, ასევე სპორტის სახეობა, რომელშიც მათი ოლიმპიური ოქრო მიიღეს. კედელზე ამ რეგიონის ორი ლეგენდარული სპორტსმენი, შოთა ჩოჩიშვილის და შოთა ხაბარელის გვარებიც იყო ამოტიტული. ორი მათანკის შენებულობა რომ იდის და დაინდა მაგის დაანგრევა შეიძლება დაგაცო არ შეიძლება და ახლა რა შეიძლება აი მე გარიჩი ზოგი გახსა ზოგი გახის რესტორანიო ზოგი გახის რავი რა საგამსა ვინ კარგად ახეთ ჩემი უფლება ვიცოდე. ამ ლოზუნგით 21 ივნის 3 საათზე თბილისში საყვირების აქცია გამართება. კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდულობა მოძრაობამ საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულ ცენტრთან აქცია გამართა და ეროვნული ცენტრის გადაწყვეტილებები გააპროტესტა. ახალგაზრდები კომუნიკაციების ეროვნულ ცენტრს მოუწოდებენ ჩადგნენ ხალხის სამსახურში და ყველა მედია საშუალებას თანაბრად ქონდეს ინფორმაციის მიწოდების საშუალება. როდეს დაწესებულება რომელიც ერთპიროვნულ გადაწყვეტილებებს იღებს და არაძლევს სხვა ალტერნატიულ მედია საშუალებას გამოხატონ და მიაწოდონ ხალხს ობიექტური ინფორმაცია. ჩვენ მოვითხოვთ რომ ირაკლი ჩიქოვანი მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარე იყოს ჩადგეს ხალხის სამსახურში და არ შეაძლოს მიხეილ სააკაშვილის დააკვეთოს. ჩვენი პროტესტი არის ძალიან საღი და ძალიან კაპიო, რომელიც შეიძლება ამ ადამიანებმა ბოლშევიკური გადაწყვეტილებების გაფორმება და ვითომდა სიტყვის და დემოკრატიის განვითარებისთვის საქართველოს მსგავს ტიპის გადაწყვეტილებების მიღება.
ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრის ყოფილი მოადგილე ზურაბ არსაშვილი საარციო საზოგადოება თელასის კომერციულ დირექტორად დაინიშნა. არსაშვილი სხვადასხვა დროს იყო საქართველოს პარლამენტის წევრი, ეროვნული გვარდიის დეპარტამენტის უფროსი, შიდა ქართლის გუბერნატორი. საარციო საზოგადოება თელასი საქართველოში ერთ-ერთი უმსხვილესი სადისტრიბუციო კომპანია, რომელიც თბილისის 450,000-ზე მეტ მომხმარებელს ელექტროენერგიით უზრუნველყოფს. 2003 წლის აგვისტოში თელასი ჯგუფი ინტერრაოესის შემადგენლობაში შევიდა. საარციო საზოგადოება თელასის 10.75% ინტერრაოესს, ხოლო 25%-მდე სახელმწიფოს ეკუთვნის. თბილისის მერის მოადგილე ანდრია ურუშაძე საბურთალოს რაიონის მოსახლეობას შეხვდა. ანტონ ოსტრაიეს ქუჩის მცხოვრებლებთან დაგეგმილ შეხვედრაზე ურუშაძე ვანო მერაბიშვილთან ერთად მივიდა და მოსახლეობას იქ არსებულ პრობლემებზე ესაუბრა. მერაბიშვილმა ყურადღება ვარდების რევოლუციის შემდეგ ქვეყანაში კრიმინოგენული სიტუაციის გაუმჯობესებაზე გაამახვილა. ურუშაძის განცხადებით, ეს შეხვედრა არ ატარებს წინასაარჩევნო ხასიათს, მისივე თქმით, ჯერჯერობით არ არის გადაწყვეტილი და აყენებენ თუ არა მის კანდიდატურას საბურთალოს რაიონის მაჟორიტარად. მეზობელის თვალწინ ერთ შეუძლია თქვას, რომ ჩემი შვილი გამოუშვით და არ შერჩება მეზობლის, იმიტომ რომ მეზობელი ბოლო ერთი წლის განმავლობაში არ გაუძარცვავთ, არ გაუქურდავთ, არ მოუკლავთ, არ გაუკაჩაღებიათ და მანქანა არ მოუპარავთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე ზოგადად ისედაც მაქვს შეხვედრა მოქალაქეებთან, ჩემი სამსახურეობრივი მოვალეობის გამო, არა მარტო ამ რაიონში, სხვა რაიონებშიც. ჩემს დიდი პატივი იქნება, მაგრამ მოგეხსენება და თქვენ თვითონაც ახსენეთ, ჯერჯერ კიდევ წინ არის ის პერიოდი, როცა ყველა პარტია, არა მარტო ნაციონალური, ყველა კანონით დადგენილ ვადაში გამოაცხადებს და დაასახელებს კანდიდატებს. რეჟისორ ქეთი დოლიძეს ბანკ ქართულში ანგარიში დაუყადაღეს. მის პირად ანგარიშს რუშინ საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე დაედო ყადაღა. რეჟისორი ამბობს, რომ მისი ანგარიშის დაყადაღება 5 წლის წინანდელი საქმის გამო მოხდა. მისი თქმით, მაშინ მათ ოჯახს ძალიან უჭირდა, რის გამოც ორი თალბატონისგან სესხი აიღო, შემდეგ თანხა სრულად დააბრუნა, თუმცა ერთ-ერთმა მადრენმა იჩივლა და ამტკიცებს, რომ სესხი არ დაუფარავს. საქალაქო სასამართლომ რეჟისორს 5000 ლარიანი ჯარიმა დააკისრა, რომლის გადახდას ის არაპირებს დაყადაღების მომენტში. მის ანგარიშზე თანხა არ იყო. მოსარჩელე მხარე ამტკიცებს, რომ ქეთი დოლიძეს თანხა სრულად არ გადაუხდია. კერძო საუბრებში, იპოთეკაში, იპოთეკარებთან ამბობს, რომ რა თქმა უნდა დავებრუნაო, მაგრამ ქეთი დოლიძე, როგორც მისი ადვოკატი ამბობს, ქალბატონი, ვიღაც ქალბატონი, ვერასდროს ვერ მოიგებთ ვერცერთ სასამართლოს თქვენ, სანამ ჩვენ მიშაყვავს ხელისუფლებაშიო. მან ნაწილ-ნაწილ გადაიხადა ეს ფული, პროცენტების სახით მიხდიდა და მერე გამოვიდა, რომ ჩათვალა ყველაფერი. ნაწილი ფული გადამიხადა, ძირი ფულიც გადამიხადა და შემდეგ ეს პროცენტები რა თქონა გადახდილა ხელწერილები, ყველაფერი ჩათვალა, რომ გადამიხადა ეს ფული მთლიანად. დემოკრატიული მოძრაობა სახალხო კრების წევრის თორმეტი არავაძის დაკავების ფარს ხელისუფლების მხრიდან პოლიტიკურ ტერორად აფასებს. პარტიაში აცხადებენ, რომ არავაძის დაკავება მის პოლიტიკურ აქტიურობას უკავშირდება და 8 მარტს რუსთავში მომხდარ ინციდენტთან სახალხო კრების წევრს ბრალი არ მიუძღვის. ადვოკატი განმარტოს, რომ თორმეტი არავაძის საქმესთან დაკავშირებით გამოძიება დარღოლობით მიმდინარეობს. ადვოკატი ამტკიცებს, რომ სასამართლო მიკერძოებულ განაჩენს გამოიტანს. საქალაქო სასამართლოში თორმეტი არავაძის საქმის განხილვა ხვალ არის დანიშნული. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში არავაძეს 3-დან 5 წლამდე პატიმრობა ემუქრება. მიმდინარე წლის 27 აპრილს სტუდია ობიექტივის ეთერში მან ღია ისაუბრა რუსთავში სამთავრობო გუნდის და ვანო მერაბიშვილის მიერ მოწყობილ ფარული შეხვედრების დეტალებზე. სწორედ ამ ეთერიდან რამდენიმე დღეში თორნიკე არევაძე უკანონოდ დააპატიმრეს. თორნიკე არევაძეს მონაწილეობა ამ ინციდენტში არ მიუღია, რადგან მხოლოდ დაინტერესებული მხარის ჩვენებები იქნა გათვალისწინებული. ეს იყო ტენდენციური მიდგომა გამოძიების, მისთვის ბრალი დაედოთ ამ დანაშაულში. აფხაზეთის ომის ვეტერანების საკუთარი უფლებების დაცვა სითხოვენ გმირთა მემორიალთან. ვეტერანებმა ხელისუფლებას მათი სოციალური პირობების გაუმჯობესებისთვის კონკრეტული ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდეს. აქციაში სტუდენტებიც მონაწილეობდნენ. ისინი ამბობენ, რომ ომის მონაწილეთა უფლებების დასაცავად აქციები მომავალშიც გაგრძელდება. დღესვე სტუდენტებმა ვეტერანებთან ერთად გმირთა მემორიალი ყვავილებით შეამკეს. შეზღუდულები ვართ აბსოლუტურად ყველანაირად. შეზღუდული არავითარი დაფასება არ გაგვაჩნია აბსოლუტურად. არანაირი. ეგ რაღაც 22 ლარს გადმოაგდებენ და იმასაც გვაყვედრიან.
არანაირი პრივილეგიებით ისინი არ სარგებლობენ, მხოლოდ და მხოლოდ თუ არის ადამიანი ვეტერანი, მას აქვს 20-დოლარიანი კომპენსაცია სახელმწიფოსგან და ეს ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს არის ყოვლადდაუშვებელი სახელმწიფოსგან, მეტი პრივილეგიებით უნდა სარგებლობენ, არ უნდა იყვნენ ისე და ჩვენ ახალგაზრდები არ დაუშვებლოთ, ჩვენ ქვეყანაში ვეტერანებს ექცეოდნენ ესენ. Украинеში ინიცირებული კანონპროექტის მიხედვით არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის მქონე ადამიანებს ჩამოერთვება ჩერტრებისა და манифестаციების მოწყობის საშუალება და ის შეფასებული იქნება როგორც პროპაგანდა მსგავსი კანონი რუსეთის ფედერაციაში უკვე მოქმედებს. Украинеში ამ ინიციატივის დღის წესრიგში დაყენება არასამთავრობო ორგანიზაცია იდენტობამ გააპროტესტა. ორგანიზაციის აქტივისტებმა თბილისში უკრაინის საელჩოსთან არცია მოაწყვეს, არც ის ორგანიზატორების თქმით, კანონპროექტი არ ღოს LGBT ადამიანების გამოხატვის თავისუფლებას. Бас идентобам амарцит украинის ხელისუფლების სტანდარტის შეჩერების დენ მოუწოდა. ჩვენ არ ვისურვებთ რომ უკრაინას გაემეორებინა იგივე შეცდომა რაც რუსეთმა დაუშვა და ადამიანთა რომელიმე ჯგუფისთვის მათ შორის ყველაზე დისკრიმინირებული ჯგუფისთვის კიდევ უფრო გაემწოვებინა მდგომარეობა. ჩვენ ამ აქციით უბრალოდ გვინდა მოუწოდოთ უკრაინის ხელისუფლებას რომ შეაჩეროს ეს კანონპროექტი და უფრო მეტი გააკეთოს რათა უმცირესობის უფლებები მეტად იქნას დაცული უკრაინაში და ამ ხრი უბრალოდ გვინდა სოლიდარობა გამოუცხადოთ უკრაინაში ადამიანის უფლებათა დამცველებს და LGBT აქტივისტებს. ახალი მემარჯვენეების ერთ-ერთი ლიდერი ფიქრია ჩიხრაძე საზღვისპირა სოფლებში სარწყავი წყლის პრობლემაზე საუბრობს. მისი თქმით უკვე 3 წელია კონფლიქტის ზონის მოსახლეობა უშედეგოდ ელის ხელისუფლებისგან სარწყავი წყლის მიწოდების ალტერნატიული გზების დასახვას. ჩიხრაძის განცხადებით, გორის ადგილობრივი მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან დიცის არბოსა და ქორდის სარწყავი სისტემის რეაბილიტაციისთვის გამოყოფილია 1.7 მილიონი ლარი, თუმცა პრობლემა ამდრომდე გადაუჭრელია. მე თვითონ საკუთარი თვალით ნახე ის კანები, რომლებიც უკვე შეიძლება ითქვას ამ ჭკნობისაგან უკვე მიწაზე არის გარდხმული. კონკრეტულად ქორდი, დიცი, არბოს სოფლებისათვის გამოყოფილია ბიუჯეტიდან თურმე 1.7 მილიონი ლარი. და რომ სამუშაოები ჯერ დაწყებული არ არის, რომ დაპროექტებაც აწი უნდა დაიწყოს, რომ ყველანაირი წინასწარი მოსამზადებელი სამუშაოც აწი უნდა ჩატარდეს. ეთერში ახალი 24-ში მიმდინარე მოვლენები მითრომნი რუსეთში ერთებული შტატების გეოპოლიტიკურ მეტოქეთ უკვე მეორედ მოიხსენიებს. ამჯერად Fox News-თან რადიო ინტერვიუში პრეზიდენტობის რესპუბლიკელმა კანდიდატმა აღნიშნა, რომ რუსეთი გაეროში შეერთებული შტატების ქმედებებს მუდმივად ეწინააღმდეგება. რა თქმა უნდა, ჩვენ მტრები არ ვართ და ეს ცივი ომი არ არის, მაგრამ რუსეთი ჩვენი გეოპოლიტიკური მეტოქეა, განაცხადა რომელი. ისე თქმით, რუსეთი შეერთებული შტატების საპირისპირო პოლიტიკურ კურსს ატარებს. მექსიკაში დიდი ოცეულის სამიტი დასრულდა. ლიდერებმა ევროკავშირში შექმნილი ფინანსური კრიზისის ანტისარაკეტო სისტემებისა და სირიის სამოქალაქო ომის შესახებ ისაუბრეს. ასადის რეჟიმის შესვლასთან დაკავშირებით რუსეთისა და ჩინეთის ლიდერები დასავლეთის ქვეყნების პოზიციებს არიზიარებენ. სამიტის ბოლოს განცხადება შეერთებული შტატების პრეზიდენტმა გააკეთა. We had a very candid conversation. ჩვენ ძალიან გულწრფელი დიალოგი გქონდა, მე ვერ ვიტყოდი რომ შეერთებული შტატები და დანარჩენი საერთაშორისო საზოგადოება რუსეთისა და ჩინეთის პოზიციებს იზიარებს, მაგრამ ვფიქრობ რომ ისინი აღიარებენ საფრთხეებს. მე ვარ ფიქრობ რომ ისინი ხოცვაჟილეტას ასაც აპატიებენ, რომლის მოწმეებით ჩვენ გავხდით. ვფიქრობ ყველას უნდა რომ შეიქმნას მექანიზმი, რომელიც ძალადობას შეაჩერებს და ლეგიტიმურ მთავრობას ჩამოაყალიბებს. ღაზა სექტორში ისრაელის ავიაიერიშები ბრძოლდება ისრაელის არმიამ პალესტინელი მებრძოლების პოზიციები ეგვიპტის საზღვართან ახლოს დააბომბა. ისრაელის საპასუხო შეტევა ჰამასის გააქტიურებას მოჰყვა. პალესტინელმა მებრძოლებმა ისრაელის ტერიტორია ეგვიპტიდან სინას უდაბნოდან დაბომბეს. საპრეზიდენტის საპარლამენტო არჩევნებში 1 ადრილზე გასული ახალი დემოკრატების პარტია კოალიციის შექმნას ცდილობს. ანტონი სამარასი მემარცხენე დემოკრატებისა და აკოსის ლიდერებთან მართავს მოლაპარაკებებს. საპრეზიდენტის არჩეული მთავრობა 223 დღეა არ ყავს. ახალი დემოკრატები მზადარიან ევროკავშირის წინაშე აღებული ვალდებულებები შეასრულონ, რასაც ეწინააღმდეგება არჩევნებში 2 ადრილზე გასული სირიზას პარტია. დისკუსია გრძელდება და ჩვენ წინ მივიწევთ ახლა განვიხილოთ პროგრამების მოლაპარაკება ასე სწრაფად ვერ დამთავრდება. ძალიან ბევრ საკითხზე უნდა ვისაუბროთ. 17 ადამიანი დაიღუპა და 3 მძიმედ დაშავდა ჩინეთში ავარიის შედეგად. ქვეყნის სამხრეთ-აღმოსავლეთ ნაწილში ფუძიანის პროვინციაში სამგზავრო ავტობუსი გზის სავალი ნაწილს აცდა და 50 მეტრი სიმაღლიდან ხევში გადავარდა. ავტობუსში სულ 45 მგზავრი იყო. ავარიის მიზეზი უცნობია. შემთხვევის ადგილზე გამომძიებლები მუშაობენ.
Չինելի ստուդենտիս մկլովովաշի էչ ունտանիլիկ անդելի պորնոմ սախիո բիլուկ ամարդնոտ ատավս ուդանաշա ուլութ միջնոս, ամիշ է սախավ միզմը ադուրկատ մասասամարդլու պրոցեսեր գանեցխադա։ Թավատ գրալդը բուլի դարբաշի արեմ ոպեպուտա� Ես կոլո ինպորմացի ախալի ամբավիտ է թրշի ապսատի դավում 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 դ